ai chemi sopeli, ai chemi argoti. Acme romar mi migos cu atarg diar certi. Cerda muhlan maj avariani dasjero darom mi sopel sati seve guare buda rocort tuiton guarda. Labi shemdek sopel shi sada tis dai bada jer mi si sahelo bist gai. Shemdek kucha, boluski sahel muzeumi darsta. Muhlan maj avariani sopel argoti atas razot da tsrat listor mi d'april dai bada. Arga ugiam tel kweganas kachena misi. Indros. Arți rog ați mai rom cosi să mi scris. Igerom gacinda, gazapul i opila turme, telisopeli catare pili opila vela. Echid ne nercuan scrihine pne, cutnud ne mițas. Ambau i misi gacenisa, aram stu ovelas, sopel să ți iar gaugi am trienat misas. Mama tari bada, sopel și bagram gaizer dat pili și ertiț lisi corud să spili și gata vidne, dat pili și de am taure, ehlandeli urmuzamețame de sașolul scola, da, șemdec universitate filologie și facultate. Magram ძალიან უყვარდა სოფელი და არ გავდა ადგილს და ძველი ხის სახლი იდგა ამეზოში ძალიან საყვარელი ნამდვილი იმერული ოდა, მაგრამ ნუ ძალიან გამოსული იყო უკვე ამორტიზებული იყო და მერე გადაწყვიტა რომ აეშენებინა სახლი და ააშენა ეს სახლი და მერე ზაფხულობით ჩამოდიოდა ხოლმე აქ ჩვეულებრივად და ზაფხულს აქ ატარებდა. ყოველ წელს ჩემი სოფლიდან თვითონ გაზაფხული მაკითხავსო წასაყვანად. Ambobda turme poeti da gazapkhulidan guian shemodgomamde meoglestan. Lamara Pokeriastan ertad sopelshi atarebda. Argoetis sivtsem chamatsura sulshi Firuzi ertad ert lekshi ase tsers. Bevri vints aritsnobs kargat mamas poezias შემცდარია იმაში, რომ თითქოს მამა სოფელში გაიზარდა. ყველაფერი მის პოეზიაში არაჩვეულებრივად აისახა. Მუზეუმში თავმოყრილია მის მიერ ხისგან დამზადებული ნივთები და ხელნაწერები. Ძალიან დიდ მნიშვნელობას აქცევდა, როგორ ეწერა სტრიქონები ლექსში. Აი აქ არის მაგალითად ნაჩვენები, როგორ მუშაობდა ამ სტრიქონებზე, რომელი სტრიქონის მერე რა უნდა ყოფილიყო, სადნო ყოფილიყო ეს სტრიქონი შეწეული, სადნო ყოფილიყო გამოწეული. Ანუ ლექსებითაც თითქოს რაღაცა აი სტრიქონების განლაგებითაც გადმოიცემა ის განწყობილება, რომელიც ლექსშია. Შენი უცი ამერიმერი არასოდეს მორჩილი ბედის ამერიმერი სიცოცხლეზე სიცოცხლით მეტი მუხრან მაჭავარიანი სხვადასხვა წლებში იყო ჟურნალ ცისკრისა და დილას რედაქტორი მოგვიანებით მწერალთა კავშირის თავმჯდომარე 70-იან წლებში ხა ძველი ქართული ანბანი რო არსებობდა საერთოდ არც იცოდა ბევრი მოსწავლემ და ჟურნალ დილას რედაქტორი იყო თვითონ და მაშინ გააკეთა ეს პლაკატები ანბანი და სადაც არის ესე იგი ასომთავრული ნუსხური მხედრული მე თავისი რიცხვითი მნიშვნელობებიც გააკეთა და ასე ვთქვათ ამოწია ეს თემა ქართული ანბანის თემა მე ჟურნალი გააკეთა საყმაწვილო კალენდარი მთიები რომელიც დაჭრეს კომუნისტების დროს და ახლა 40 წლის მერე გამოვეცით ჩვენ და რა ვიცი აი ესე ვცდილობთ რომ ასე ვთქვათ ის ყველაფერი რასაც თავისი ცხოვრება შეალია არ დაიკარგოს და კიდე მივიტანოთ ახალგაზრდა თაობებამდე და უფრო ისეთი საზოგადოება ჩამოყალიბდეს, ვისაც ეცოდინება თავისი ერის ფასი, ეროვნული ღირებულებებით გაიზარდოს და ასე შემდეგ. Პოეტის სამუშაო ოთახში ინახება ბიუსტი, რომელიც მოქანდაკები წინა ავალიანმა მისავეს სიცოცხლეში გააკეთა. მუხრანისა და მათი მეგობრობის უკვდავს აყოფად. Ბიზინა ავალიშვილი მოგეხსენებათ ახლა, ნუ ყველამეთის ჩემი მათაობამ და უფროსებმაც რომ ძალიან კაი მოქანდაკე იყო. იმითია ეს პორტრეტი საინტერესო, რომ სიცოცხლეში ნატურიდან შეასრულა. ბატონი მუხრანი დადიოდა სეანსებზე და ახლა წარმოდგენილი მაქვს ერთმანეთში ალბათ როგორი საუბრები ექნებოდა. 17 მაისს რუსთაველის თეატრში პოეტ ფრიდონ ხალვაშის 95 წლისთავისადმი მიძღვნილ საღამოზე მუხრან მაჭავარიანი სიტყვით გამოდიოდა. როდესაც სცენაზე შეუძლოდ გახდა, წაიქცა და გულის შეტევით გარდაიცვალა. მე რომ შენთან მოედი, სიყვარულივით ვიდებდი მდგომარი, მეც უნდა ვიყო შენი პოეტი, გავიქნები შენი სტუმარი. ასე მიმართა საქართველოს დედაქალაქს, ნახევარი საუკუნის წინათ ჩვენმა გერმანელმა იუბილარმა.
დიდმა პოეტმა სათქმელის დასრულება ვერ მოასწრო. ერთი ამოს უნთქვა და სიცოცხლე დამთავრდა. მეგობრის იუბილე მისი ბოლო შეხვედრა აღმოჩნდა ქართველ საზოგადოებასთან. Და თუ გაჩენა ვერ შენიშნა ვერავინ მისივით თრთიმლის ძირას წვიმის შემდეგ ამოსვლა ვარყის. სამაგიეროდ ოდეს, ხორცი მიეცა მიწას ოდეს, ლექსში გახმაურობდა პოეტის სისხლი. ქვეყანა შეძრა სიკვდილმა მისმა. თხემით ტერფამდე იქცნო ყველა დაკარგო მის. ხუთი წლის შემდეგ სოფელ არგვეთში მისი ანდერძის თანახმად მისი სახლი მუზეუმად იქცა. ოჯახის წევრებმა და მეგობრებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს დიდი შემოქმედი. დაწერა ანდერძი და იმ ანდერძში ეწერა, რომ აი ეს მუზეუმი გამეკეთებინა და გაუკეთე და გარდაიცვალა სრულიად მოულოდნელად, ისე რომ მე მგონი თვითონაც ვერ მიხვდა, რომ გარდაიცვალა. ხუთი წელი გავიდა, რას დიდი, ეს დიდი კაცი აღარ არის ჩვენ შორის, მაგრამ მუხრანი ჩვენ შორისა ყოველთვის, ჩვენი შვილების შორისა და მუხრანი სანამ საქართველო ფეხზე იქნება და იარსებებს, სულ მუდამ იქნება ამ ქვეყნად. ეს დღე გავს მუხრანთან შეხვედრას, თითქოს მუხრანის აქი მისი საქმე, მისი პატრიოტული შესახელი, მისი ღრმად ნიჭიერი ლექსები ჩვენ ერთად ყოველთვის. მუხრან მაჭავარიანი ნამდვილად იმ დრომ წარმოშვა იმურთულეს მაძრომ, როდესაც ერთ სჭირდებოდა გამოსაფხიძლებელი სიტყვა, როდესაც იდეოლოგიას უნდა დაპირისპირებოდა ხმა ერისკაცისა. შენ სისხლო ჩემო სადარ დაღურილო, შენ სადარ ხრებოდა შავი ყორანი, ვინ გაგაკვიროს, რამ გაგაკვიროს ნადიდ გორალი, ნაშამ გორალი. ამიერიდან საჩხერის ცენტრს მუხრან მაჭავარიანის სკვერი დაამშვენებს, ბიძინა ავალიანის მიერ შექმნილ პორტრეტს. ახალი სიცოცხლე ამჯერად მოგანდაკე გოგი შხენტმა შთაბერა. მოხარული ვარ, რომ მომანდეს მე ამის ჩამოსხმა, პედესტალის შექმნა და უკან გადავწყვიტე, რომ აი მხატვრული დატვირთვა მიმეცა მის ხელნაწერებისთვის და როგორც დაძველებულ ფურცლებზე ადგილზე ნახავთ ალბათ მემორიალზე არის ბატონი მუხრანის ესეთი სამშობლოსაგან მიმართული და სიყვარულისგან მიმართული ლექსები. მიხარია, რომ ამ დიდ საქმეში მონაწილეობის მიღების საშუალება მომცეს ჯერ იმ ოჯახმა, მისმა შთამომავლობამ ბატონი ბიძინაში, რომ მომანდო ამ საქმის გაკეთება, ამ პორტრეტის დასრულება უკვე მასალაში. და ქალბატონმა ნანამდა მისმა ოჯახმა, საერთოდ მუხრან მაჭავარიანის ოჯახმა, რომ პატივი მცა და ამ ხელა საქმე მანდეს. ხუთი წლის წინ გარდაიცვალა ბატონ მუხრან მაჭავარიანი მოგეხსენებათ და დღეს იყო მის ოფშოულურ სოფელში სახ მუზეუმის გახსნა, მემორიალური დაფის გახსნა და ეხა სოფელ საჩხერში ვეცდებით კიდე მისი იუსტის ტახტის ცერემონიას. ეს იმდენადაა საჭირო, რამდენადაც ბატონ მუხრანის ძალიან დიდი პიროვნება გახდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის პოეზიას, მის პიროვნებას ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და მისი სულის უკდა სამყოფად აუცილებელია, რომ ყველა თავობა მიწოდეს რამ ხელა ღვაწლი აქვს ამ დიდ ადამიანს ჩვენი ქვეყნის მიმართ. თავ საქართველოს ვუცავთ ხევანდელ დღეს, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს საჩხერეში გაიხსა ბაბუაჩევის მუხრანის ძეგლი. მართლაც მომავალი თაობები აიქ რომ გაივლიან, აუცილებლად შეხედავენ მას, წაიკითხავენ ლექსებს და ეს ქართული სული, მე ვფიქრობ, რომ არასდროს არ მოხვდება საქართველოში ღვთისწყალობით, რა თქმა უნდა. და მე როგორც შვილიშვილი ნამდვილად ბედნიერი ვარ, რომ ესე მომავლიდან ღმერთმა მუხრანის შვილიშვილად და რა ვიცი, ჩემთვის პირველ რიგში მუხრანი დიდი მეგობარი იყო და დღევანდელი დღე ჩვენთვის თანწუხარებაც არის, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს იგი გადავიდა უკვე სამართლის სასუფეველშია. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო, დაუცხრებელო და უცნაურო, საბედნიეროდ, საბედნიეროდ, ჰაი, ჰაი რო, კიდევ ხმაურობ.